სადისტრიბუციო ბიზნესი პარკირების გაზრდილ ჯარიმებზე ჩივის. Რიტეილ თუ ჰორეკა სექტორის პროდუქციით მომარაგება ზოგიერთ სადისტრიბუციო კომპანიას რამდენიმე ათეული ათასი ლარის ჯარიმის ხარჯზე უწევს. იმის გამო, რომ ქალაქში სადისტრიბუციო მანქანებისთვის გამოყოფილი ძალიან ცოტა ადგილია, უმეტესად მათ ტროტუარებზე ან ბასლაინებში გაჩერება უწევთ. Როგორც დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტი ამბობს, სადისტრიბუციო მანქანებს აჯარიმებს როგორც საპატრულო პოლიცია, ისე ქალაქის მუნიციპალური ვიდეო კამერა. შედეგად, ზოგიერთი კომპანიის შემთხვევაში თვეში პარკირების ჯარიმა 10-დან 15000 ლარამდე აღწევს. ის თუ რამდენად მძიმე ტვირთად შეიძლება აწვებოდეს ბიზნესი, ეს განსაკუთრებით შეეტყო, როდესაც გახდა 10 ლარიანის მაგივრად 50 ლარი ადმინისტრაციული სახდელი. ეს ჯარიმათა ოდენობა გარდა იმისა, რომ გაიზარდა ადმინისტრაციული სახდელი, გაიზარდა მათ გამოწერის ინტენსივობა. და რიგ შემთხვევაში ყოფილა, როდესაც კომპანიებს 10000, 15000 შეიძლებოდა თვის ჭრილში მოუვიდეთ ჯარიმა. შესაბამისად, იძულებული არის ის ადგილობრივი მწარმოებელი და დისტრიბუცია კომპანია ეს ყველაფერი ასახოს ფასში. პარკირების ჯარიმების გამოჩივის პური სადისტრიბუციო ბიზნესიც. საპარკინგი ადგილების არარსებობის პირობებში ქვეყნის ორ ყველაზე მსხვილ პურის მწარმოებელ კომპანიას თვეში 20000 ლარზე მეტი ჯარიმა დაუგროვდა. როგორც პურის მწარმოებელთა ასოციაციის ხელმძღვანელი ამბობს, ბიზნესი იძულებულია გაზრდილი ხარჯები პურის ფასში ასახონ. ამ საკითხის მოგვარება, მე მგონია, ახლა აი სადისტრიბუციო მანქანებზე ჯარიმების წერით ვერ მოგვარდება. Да, проблема мართლაც არის, ახლა. აი მაგალითად, იფქლი დიღომი გვაქვს ასეთი წარმოება, დაახლოებით 23000 ლარი ჯარიმა ერთვეში დაწერილი. Ну, საშინელებაა, იმიტომ რომ ეს ხო პროდუქციის თვითღირებულებას ბოლოს დააწება და ასევე იფქლი გლდანი მაგალითად, ისიც დიდი წარმოება, იქ კიდე უფრო მეტია, 25000-ადსა ჯარიმების რაოდენობა. ეხლა ეს ადამიანები ნამდვილად იქ დისტრიბუტორებიც ძალიან დიდი უსიამოვნებაა, იმიტომ რომ გარკვეულად ალბათ იქ ხელფასებზე რაღაცა ეს აისახა ყველაფერი საერთოდ ქარხნის პროდუქციის თვითღირებულებაზე და ამან გამოიწვია ძალიან დიდი უსიამოვნება. იმას, რასაც მალხაზდოლიძე საუბრობს, ადასტურებს იფქლი დიღომის გენერალური დირექტორიც. ნისან იოსებაშვილის თქმით, ბიზნესი იძულებულია ხარჯები პურის ფასში გაითვალისწინოს. კონსტრუქტორ კაჩად არ არის ადგილებს, სულ არის ნიშნები ჩამოკიდებული. დისტრიბუციას რაღაცა შეღება თუ არ გაკეთდა, ის როგორ იწერება, ეს აისახება პურის ფასზე. ჯერმები არის 200-იანი, 100-იანი, 50-იანი, 20-იანები, რა ვიცი, ბევრი. 15000 რადიან სულ შენ შემოგვიგებლია, იმათ აქ პირებით 50 მანქანა და კონტრ რო არის ახლა 200 მანქანა, ჩვენ ავდებათ 20000-ზე შემდეგ. მეტი ასოციაციამ დააყენა შუამდგომლობა, რომ მოხდარიყო სპეციალური საპარკინგი სივრცეების გამოყოფა სადისტრიბუციო მანქანებისთვის, რაც შეამსუბუქებდა იმ ტვირთს, რომელიც წარმოიშვებოდა აღნიშნული ჯარიმის ოდენობებიდან. სამწუხაროდ ამ ეტაპისთვის ასოცია ადგილია მხოლოდ გამოყოფილი და ის კრიტიკულად მნიშვნელოვანი 550 წერტილი, რომელზეც საუბრობდით, რომ ყოველდღიურ რეჟიმში კომპანიები ფიზიკურად ვერ ახერხებენ ჯარიმის გამოწერის გარეშე პროდუქციის მიწოდებას. დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის პოზიცია: მიდგომა პარკირების ჯარიმების მიმართ შეიცვალოს და შერბილდეს როგორც მერიის, ისე საპატრულო პოლიციის მხრიდან მანამდე, სანამ ქალაქში სადისტრიბუციო მანქანებისთვის საჭირო საპარკინგის სივრცეები არ გაჩნდება. თავის მხრივ, მერიაში განმარტავენ, რომ სადისტრიბუციო მანქანებისთვის საპარკინგი ადგილები გამოიყო ყველგან, სადაც კანონით ამის საშუალება არსებობდა. მერიაში განმარტება გაკეთდა ჯარიმებთან დაკავშირებითაც. საპარკინგი ადგილის გამოყოფისთვის ტერიტორიაზე მინიმუმ 3 სავაჭრო ობიექტი უნდა იყოს განთავსებული დიდი ტვირთბრუნვის მოცულობით. შესაბამისად, ტრანსპორტისა და ურბანული განვითარების სააგენტო მაქსიმალურად გაითვალისწინა ბიზნეს ასოციაციის მოთხოვნები და საპარკინგი ადგილები გამოყო ყველგან, გარდა ტროტუარებისა და გზის სავალი ნაწილებისა, სადაც კანონის გათვალისწინებით ამის საშუალება არსებობდა. რაც შეეხება დაჯერიმების საკითხს, ეკონომიკური საქმიანობის განმახორციელებელი პირისთვის სამეწარმეო საქმიანობასთან დაკავშირებული საქონლის მიწოდების მიზნით სატრანსპორტო საშუალების პარკირებისთვის სამართალ დარღვევის გამოვლენას ტრანსპორტისა და ურბანული განვითარების სააგენტო ახორციელებს მისთვის მინიჭებული უფლება მოსილების ფარგლებში და მუშაობს ერთიან სისტემაში შინაგან საქმეთა სამინისტროსთან ერთად. შესაბამისად, ერთსა და იმავე ადგილას, ერთსა და იმავე კანონდარღვევაზე ჯარიმა იწერება იმ უწყების მიერ, რომლის სისტემამაც სამართალ დარღვევა პირველად დააფიქსირა.
მოქალაქეებისთვის ჯარიმების გაუქმება შესაძლებელია მხოლოდ საქართველოს პარლამენტის მიერ მიღებული შესაბამისი ნორმატიული აქტით. ტრანსპორტისა და ურბანული განვითარების სააგენტოს მსგავსი კომპეტენცია არ გააჩნია. დედაქალაქში 550 კრიტიკული წერტილია, სადაც სადისტრიბუციო ბიზნესი საპარკინგი ადგილების გამოყოფას ითხოვს. თუმცა დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის ინფორმაციით, ამ ეტაპზე მერიამ სადისტრიბუციო მანქანებისთვის მხოლოდ 120 ადგილი გაითვალისწინა. შესაბამისად, დისტრიბუტორების დიდ ნაწილს მაღაზიების, რესტორნებისა თუ სასტუმროების პროდუქტებით მომარაგება კვლავ დაჯარიმების გზით უწევთ.